ერთი ფეხი მომკვეთეს და მემრე 4 5 წლის მემრე მეორე ფეხი მომკვეთეს კიდე. ქონდა ისა ტრომბი, ტრომბმა დამარტყა სისხლ დარღვევმა შვილო. ტკივა ყველაფერი ტკივა, კლავები ტკივა, შაქარი მაქვს. რა ვიცი, სულ ყველაფერი ტკივა შვილო. როცა წვიმა არამე ამები დამდივარ, როცა მშრალია ამები დამდივარ. ათავ ცხოვრო შვილო. ძალიან ხშირად შვილო, სულ წირი ვარ. 84-ზე 10-ის ფაზისი. მე დაებს რომელიქალი ვიყავი, მაგრამ ახლა ეგრე ვარ კომპიუტერებული. დახმარება მქონდა 60 ლარი შვილო და მამიხსენს 50 მეტი გაქო. არა ფოფი. ძალგან ვიცდი ახლა ჩემ ცხოვრება რა გაზდი აქ. სიკვდილი ველოდები. ასე აქ ჩემ ცხოვრება. ზამთარში ძალიან ცივა. გაზ ვერ ავრთამ იმისთვის, რომ ბევრი გადასახადია შვილო. პალტოი ჩავიცმევ ხოლმე და იმითავ ზივარ ზამთარში. და ვცხოვრობ შვილო, ასეთი გაუბედურებული აბა, მაგრამ რა ვქნა, საიცავიდე.